აქციების დროს დაკავებული პოლიციელზე თავდასხმაში ბრალდებული ანატოლი გიგაურის განაჩენის გამოცხადება გადაიდო. მოსამართლე ჯვებენ აჭყებიას განმარტებით არის კიდევ რამდენიმე საკითხი, რასაც გულდასმის ჭირდება შესწავლა. როგორც მოსამართლემ თქვა, განაჩენის გამოცხადების თარიღი მოგვიანებით გახდება ცნობილი. მოსამართლის ამ გადაწყვეტილებამდე ანატოლი გიგაურმა დარბაზში მსხდომებს მიმართა. მან დამსწრეებს მოუწოდა ნებისმიერ გადაწყვეტილებას შეხვედროდნენ ტაშით, ცრემლების გარეშე. მისი თქმით, ბოროტებას არ უნდა მისცენ გამარჯვების საშუალება. ადვოკატის განმარტებით, სახეზე იყო წინააღმდეგობის გარემოება, ანატოლი გიგაური იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების რეჟიმში. ამ პოზიციას არ იზიარებდა ბრალდების მხარე და ამტკიცებდა, რომ სახეზე იყო დანაშაული. როგორც გიგაურის ადვოკატი ლაშა ცუცქირიძე ამბობს, ახლა მოსამართლეს ორი მიმართულება აქვს, ან ბრალდებული უნდა გამართლდეს, ან უნდა გაამტყუნოს მიუხედავად იმისა, რომ სამართლებრივად გადაკვალიფიცირების შანსი და შესაძლებლობაც არის. ასევე პროევროპულ საპროტესტო აქციებისას ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებული გიორგი ახობაძის განაჩენი მოსამართლე რომეო მიქაუტაძეს დღეს უნდა გამოეცხადებინა, თუმცა ახობაძის ადვოკატს ლაშა ცუცქირიძე გუშინ სასამართლოდან დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ განაჩენის გამოცხადების თარიღს მოგვიანებით აცნობებდნენ. ანატოლი გიგაური პოლიციელებმა 25 ნოემბერს დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებული ადგილზე საზოგადოებრივი წესრიგის დაცვისთვის მყოფ პატრულ ინსპექტორს თავს დაესხა და მასზე ფიზიკურად იძელოდა. ანატოლი გიგაურს ბრალის სისხლის სამართლის კოდექსის 353 პრიმა მუხლით ჰქონდა წარდგენილი, რაც პოლიციელზე თავდასხმას გულისხმობს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გიორგი ახობაძე კი გასული წლის 7 დეკემბერს დააკავეს, როცა რუსთაველზე მიმდინარე საპროტესტო აქციიდან სახლში ბრუნდებოდა. სახელმწიფო უწყებები აცხადებდნენ, რომ ის ნარკოტიკულ საშუალებას ფლობდა. წაყენებული ბრალით მას 8-დან 20 წლამდიან უვადო პატიმრობა ემუქრება. ადვოკატების თქმით, მის საქმეში არ არსებობს ეგრეთ წოდებული ნეიტრალური მტკიცებულება, რომელიც მის დანაშაულს დაამტკიცებდა.